Kau Medros. Autsan makret aviale. Makret. Tehar sagik be bicharova tiktike. Aranayri kekma. Momtsqda kisevi. Hali chakavretsqe. Taru kavetsqe tsqali datsqda. Taru tsqali datsqda tiki kadavaqvie davde. Anu kavavle ra kavalaqlaqe kiar kavavle da. Aisa. Ან თხალი არ მოვიდა ჯანდაბას მასე დავკიდებ, ანუ გავლებული არის. ძალად კარგად არის. ხმდა ჯანდაბას. ძან დამიწერეს კომენტარი რომ Snapchat-ი თუ როგორ ქვია ერთ-ერთი აპლიკაცია ფოტოებით, ვიდეოებით და ასე შემდეგ ფოტოები უფრო აქვს სასაცილო ფილტრებიო და ადრე გქონდა გადმოწერილი, მე არ ვიცი რა წავშალე. ხოდა ეხა სანამ ცოტა აზრზე მოვალ. აიმე ხალხო, წყალი ხომ მოვიდა წერა ხომ ამბობდი რომ აუ, კაცრავად ხმის გამორთვა დამოუკიდა, მაგრამ ზოგადად რომ ფონ მარა, აა, ვიდეო კამერა რომ აქვს ხოლმე ჩართული. ხოდა ისა. ბინტს ხმარობ ხოლმე, რომ ბაკში აუშო, ბაკი გავხეხე, ჩავჯექი გავხეხე. მე მე მაინც ბინძური წყალი მოვიდა, არ ჩავუშვი, კიდე კაი. თორე ის გახეხილი ბაკი გადასაღოლელი მექნებოდა და რაღაცა ახლიდან. ანუ მატორს ხსნი, თავს ხსნი, მეთქი სანამ ლაშამოვა. წყალიც აღარ იქნება და ზღვაც არ იყო და გამიხეხა. თორე მე დალაშე ერთ თოკეთებ თქვენ მაგ ამბავს და ერთ სიტყვით მე ცოტა აუზია მოვსვთა ბავშვებს. მაგრამ და მიყარე თანამ ზეზერა. იმ გამწერს რაღაცებს მამიდაჩემ. ნახოთ ეხლა რაღაცა ფილტრებიო. ეს არ გვინდა. ანუ ესეთი ხმიანები არ გვინდა. აი მე ხმე თოჩემო რაღამე და რაღა კესარი აბრამი, აბრამაძე თუ აბრამიძე. ესეთი ტუჩი. კაბინები წარარჩევი რა უბედურობა. ჩემი ეკალო. ჩვენ დაგეწესა. ეს რა არის, ვიცი? ამაზე ნინო იცინებდა ხო? ეს ადრეც იყო. ესეც მომწონს. ესეც ფილტრები არ მიყვარს, აი რო აბუნდებს და რაღაცას შვება. ზოგადად ფილტრი არ მიყვარს მე. მართლა საშინელება, როდესაც ეხა ერთ-ერთმა წინაზე ჩემთან ერთად გადაღებული სურათი დადო და რომ მივხედე მე რო არ ცოდნოდა რომ მე ვიყავი, მე ადიყავი. ხო და აი ეგეთ სურათების ეგრეთ წოდებულ მუღამს ვერ ვიგებ. ეს რა თამაკ? მე. ო. აა, გოგო. ვიჩენ ფერის თმები აქვს ფილტრს. არა, ცოტა ღია. თან მე ვარ, თან არა ვარ. აი კარი რომ შემეჭრა, ესე მექნებოდა. ტუჩი მაქვს შეცვლილი. პრინციპში ყველაფერი შეცვლილი გაქვს რაღა. მარი მომეწონა. ერა. აა. ჭორფლები, როგორ მიყარ ჭორფლები? მაქვს ხათა შორის. მაგრამ ჭორფლებს ციტურით მოუხდება, ეგ არა მაქვს. გიგინები მაქვს? ნახოთ ეს რა არის. ძალიან. აი. ამის აღარ მის რა შეგეთებთ. თუ ჭი აიქრა თამაქა იქ. აი, ეს რაღაცა იხვია. ვინე? ეგ დებილობები არ მიყვარს, არც ეს არ მიყვარს. არც ეს. შა აი მეც რომ ვისამგებარ აი აზიაში რო არიანე ძალიან აზიაში რა უნდა პრინციპში მაგას აი ყინულებში და იმებს რო ცხოვრობენ ხომ ის ბავშვები რო არიან ცხვი დალოყება წითლებული აი და დუნია კაი ხა მაკდონალდსის ქათმისისა ვარ მეც რა ქვია ბებე რა ქვია გოგო შენ ნაგეცი მე ხო მუსიკებიანი არ გინდა, იმიტომ შეიძლება დაბლოკონ. არ გინდა რატო ისე გავბუჭდი, თუ გამწვანდი. აა, გაიშტგაშტე. აი. ეხანა. ამით რომ მე გადაიღებს, ეხლა ამით მე ვიღებ სურათს. ეს ეხლა ბოლოები კიდე ჯანდაბას. აი ხარო ესე დავდო, მე სურათი გადავიღე. ვინ მიცნობს? მე არ გინდა. მართ ეს არ გინდა ზღვა, ეს რა არის? ინდოელი ვარ გოგო.
საყურები როგორ მიკეთია? საყური როგორ დავიჭირო და ნამაზი? ძალიან იქით მოუვიდათ ეს წყალსაბამი. ხო. ნინო გაერთობა. აი ეს თეღაცები მიყვარს. მაგრამ კადრს ცოტა აგვიანებს კი არა და კარგად. აი მე მეგონა იქით ვიყურები? არ ვიყურები ხარხნა იქით. აი მე. ანუ სერიოზული მაქვს მიღებული ხმარ იქ ნახე. თვალები დავიბრიცა. ანუ თითქო თითქო. ხეთა შევი. ოთა მაფსა. არ გვინდა მუსიკალურები, არ გვინდა. აი ესეთი ფილტრი მე თო მე რამდენიმე ხნის წინ ერთ-ერთ სურათში ვიღაცამ დადო. ხოდა რომ ამცოდნო და რომ მე აი მე არ ვიყავ. ეს ჩახტები არ მიყვარს, ან მზარავს. აქ უნდა ავირჩიო მე მგონი ფეხბურთელები. ეს იყოს. ეს იყოს. ეკაცები ვინ არიან? აი ეს იყოს მე რა ვინ არ. ვინმე რა ეგო? ეს იყოს. ვაუ, მარადონა იყოს. მესი იყოს. რა იქნა მესი წელად? რონალდო. ე რონალდო კი რა ეგო? ვირა თერამიტოდა. ის ვინ არის? იბრო ვიღაცა იჩი. აი რონალდო ეს არის რა, აი რონალდო. აა იქ დაბლა ვახვედრებ. აჰა, ზიდანი, რა ხადრო ზიდანი. მესი. რონალდო. ზიდანი. მესი. მესი. ჩვენ დაგეთოთ. აჰა, ისე გეტყოდით. დარარამ და ნიკალა პაპა ვარ. რაღა. მოწერია. აი მე. ეს რა? არ ვიცი რა, მაგრამ მე თეთრი ფერი მიყვარს. და ძანაც მომწონს. მამა ჩემი მოვიდა. არ გვინდა ეგეთ რაღაც თამაშობები, არც ეს არ გვინდა. არც ეს არ გვინდა. ეს ძალიან ძესკი გოგო. ჯანდა ბასის თუჩები მაინც არ მილაგია შუბლზე. ერა არის ხალხო. ერა ეგო. ვინმე? ასეც არის ღარი ფილტრები რატოა? ეს არის. ა კრუ. კვერცხი ვარ. გადაჯერე ეს ამ ფილტრებს ვინმე იყენებს? კაი რაღაც რაღაც, აი ეს შეიძლება, კაი. სხვათა შორის აი ესეთი ფერის პომა და არა ფანქარი მიყვარს. ხოდა ესეთი ვერა ვიღეთ,ეღან. კი არა და რო ვიყიდე, ვიყიდე და ვარდისფერი გაბოდკა. მაშ. ერა. ანუ ესეთ რაღაც. არც ესა. აი მე ჭამას თუ არ მოუკელი, აი ეს ვიქნები მე. გადართე მანანა გული გამისკდა. შავითები. ხო, შავი ეღება ყოებო. აჰა, რა შავი? ყავისფერი. ახლა დაადე 200 ხა და. აი ეს რა ვისაც შეგეძლოთ ხა. აი მე რეები, რეები გავაკეთე. გადი იქით, წადიქე. გამორთე. აი ეგრე. მე აი აი ეს ფილტრი საწვევიტა. აი. აი მე განა იქ დავყედი ხახ, მოკაცის ფორმაში ვარ. ეს მოჩა, აი ეს რაღაც შემოკიეთ რაღაც არ მიყვარს ეგეთ რაღაცები. მზარავს ეგეთ ისინი. აი ეს მიყვარს. ამ სიტყვაზე გრაზე კეთებ. მაგრამ ეს ამ კონტურს მაინც არ აკეთებს ისე როგორც უნდა გააკეთოს. არ გვინდა ეს. ხოდა შორის ტემუზე ესეთი სათვალეები იყო და ხუანში მეკვეთა. აი მე ხვები დამცივდა, აბა მიდი კიდე.
რატო? იყვები? სადარია, როგორ დაჭვედინეს თან? აბა ახლა უნდა შევიდე მაგ ფილტრში. იყვები? იყვებო? ჰეი! აი, რა გერი? აა! ეხლა კაკაცვიოთ, ეხლა ტორციოდა. ა, დავტესტო. ეხლა მე მგონი, სერიოზულ სახეს თრო იღებ. არცვიო, მაგრამ როგორც კი გაიცინე, ზემოდან ჩამოწია, აბა, იხვებო. ჰეი, იხვებო. დავმოუღავეთ. გაიციმანდე დანა. ეს რაღაცა ნიუსიო, არ გინდა მოდი, აბა როგორი? აი, დამიბლოკავენ ხალო, რა ველე, ე რა გამადებ თავი. რა? ა, თმა არის. იმე. ანგი. აი, ფილტრი მე მომდენო ფილტრი ვარ ასკავს ნახე, მაგრამ მოდით სადოთ ვერ ვიტან ძულს. გოგო თვალები კან გეფცების კუჩემი არ არის. მე არ ვიქნებ. ეს ხუზე რა მაქანტავი კი? აქ თუ ის მაის ჩოპომა და თუ რაღაცა არ გვინდა, ეს რა გვინდა, არ გვინდა. მათ ეს არ გვინდა. სხვადასხვა ხლა ჭამე ცოტა საჭმელი. არ საჭმელი არ მიჭამია, ყავა და ორი პეჩენია შევჭამე. და დღეს დავამთავრებ მაგით, მიუხედავად იმისა, რომ მაქვს შიმშილის გრძნობა. აი და აი. წასავლე ხლა ცოტას და ცოტას ვაპირებ დავავუთოვო. არ გვინდა ეს, არ მინდოდა ეს. ანუ მორჩა, ფილტრი მორჩა. რატო მორჩა? აბა ეს რა არის? მე მესაც შევედი. არა, არა. აი, არ გვინდა. მე მგონი მორჩა. რატო დანარჩენებიც არ არის? არ არის. რომელი ფილტრის დაგებშვიდობთ ახლა? ისა და დიდი ტუჩე. აი. კაი, გადიყავით. აი, ახლა რომ მას ტუჩები ქონდეს პატარა, ხალი არ მომედარებოდა. მაგრამ რა, ეკამეჩივით. აჰა. ამას რა ხარკაც. არა, წეღა ლამაზი იყო ერთი. აი, ძალიან მომეწონა. ამით დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. იმირონტომ, ეხლა უთო უნდა ავიღო და ბედნიერი ფილტრი დავიყედო სახეზე. წევედი. წევედი. კარგად. აბა, ჰედა, აბა, ჰო.